ყველა ქვეყანას აქვს უსაფრთხოებასა და კეთილდღეობასთან დაკავშირებული მიზნები, რაც დანარჩენ მსოფლიოსთან მჭიდრო თანამშრომლობას საჭიროებს. საგარეო პოლიტიკა ეწოდება პროცესებს, რომლის მეშვეობითაც ქვეყნები ახერხებენ ამ მიზნების მიღწევასა და დაბალანსებას. რადგან თითოეულ ქვეყანას აქვს განსხვავებული პრიორიტეტები, გამოწვევები და შესაძლებლობები, შესაბამისად ისინი სხვადასხვა მიდგომებს ირჩევენ საგარეო პოლიტიკის მიზნების მისაღწევად. აღნიშნულზე ასევე დიდ გავლენას ახდენს ქვეყნების მართველობის ფორმა, იქნება ეს ავტორიტარული თუ დემოკრატიული. ავტორიტარულ ქვეყნებში პრიორიტეტი ენიჭება ქვეყნის მართველობის ინტერესებს, ხოლო დემოკრატიული სახელმწიფოები ამომრჩეველთა ინტერესებს აყენებენ ყველაზე მაღლა. დემოკრატიის კიდევ ერთი მთავარი შედეგია სამოქალაქო საზოგადოების გაფართოება. ხშირად სწორედ სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფები ხედავენ ყველაზე ადრე, თუ რა გზებით ემსახურება ქვეყნის საგარეო პოლიტიკის მიზნები ხალხის ინტერესებს. დემოკრატიული მთავრობა, რომელიც უსმენს სამოქალაქო საზოგადოებას და ღიაა კონსტრუქციული კრიტიკის მიმართ, უკეთესად ახერხებს ყველასთვის სასარგებლო საგარეო პოლიტიკის ფორმულირებასა და განხორციელებას. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან აქტიურია ფერმერთა ასოციაციები. ისინი ეძებენ გზებს, რითიც სახელმწიფოს შეუძლია დაეხმაროს ფერმერებს, რომ მათ გადალახონ ვაჭრობის სფეროში არსებული ბარიერები და საკუთარი პროდუქტი შესთავაზონ სხვა ქვეყნების მომხმარებლებს. ფერმერთა ასოციაციები მჭიდროდ თანამშრომლობენ მთავრობასთან საგარეო პოლიტიკის შემუშავების პროცესში. ასეთი ჯანსაღი ურთიერთობა სამოქალაქო საზოგადოებასა და მთავრობას შორის ზრდის ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის ეფექტურობას. ავტორიტარულ ქვეყნებში ასეთი თანამშრომლობა სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფებთან იშვიათია. საბჭოთა პერიოდში სამოქალაქო საზოგადოების ბევრი წარმომადგენელი ამერიკაში თხოვდა საკუთარ მთავრობას მტკიცედ დაეჭირა მხარი თავისუფლებასა და დემოკრატიისთვის აღმოსავლეთ ევროპაში. საგარეო პოლიტიკაში მოქალაქეების ასეთი აქტიური ჩართულობა უბრალოდ დაუშვებელია ავტორიტარულ ქვეყნებში. დემოკრატიული სახელმწიფოები ასევე უკეთესად თანამშრომლობენ სხვა ქვეყნებთან სხვადასხვა მრავალმხრივი ორგანიზაციების ფარგლებში, განსაკუთრებით კი ისეთ ქვეყნებთან, რომლებიც მსგავს ღირებულებებს იზიარებენ. მართალია, დემოკრატიული სახელმწიფოები შეიძლება არ დაეთანხმონ ერთმანეთს, მაგრამ მათი საერთო ფასეულობები კარგი საფუძველია რაიმე არსებული დავის გადასაჭრელად. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მაგალითია ჩრდილო ატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია ნატო, რომელიც წარმოადგენს 30 წევრი ქვეყნის დემოკრატიულ ღირებულებებზე დაფუძნებულ პოლიტიკურ და სამხედრო გაერთიანებას. ნატო მხარს უჭერს დემოკრატიულ ფასეულობებს და ეხმარება წევრ ქვეყნებს, რომ ითანამშრომლონ და მოაგვარონ პრობლემები თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით, დაამყარონ ურთიერთობა და გრძელვადიანი პერსპექტივით აიცილონ კონფლიქტები. 1949 წლიდან ნატომ გადამწყვეტი როლი ითამაშა ევროპასა და ჩრდილოეთ ამერიკაში უსაფრთხოებისა და სტაბილურობის უზრუნველყოფისთვის. საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტების შემუშავების პროცესში საკუთარი მოქალაქეების ჩართულობითა და ამ მიზნების მისაღწევად სხვა ქვეყნებთან აქტიური თანამშრომლობით დემოკრატიული სახელმწიფოები მუდმივად ამტკიცებენ, რომ მათ უკეთ შეუძლიათ ხალხის ინტერესების გატარება, ვიდრე მართველობის სხვა ფორმებს, და რომ უფრო სტაბილური და სანდო პარტნიორები არიან, ვიდრე ავტოკრატიული ქვეყნები.